Ֆիրմասը մեկարով խոս միասալով չէի գալցեմ զորի բատոնի շալվա նաթելաշուլ։ Բատոնի շալվա ռախան թքեն դագինախետ չեմս գադացեմաշի։ Արապերս աղարջիվ։ Հախան մեզ չեմի թավի դավերնախ հետք ունեզ գադացեմ աշի աղարապեր աղար մոնքլովս։ Հոգոր զանդեմից։ Կարգաց, կարգաց, ում ռոգորավար էխլա դարգողուծ իլաց դավիկ արգեմ է ումորիստուլի թոքշովե� Սամերա մետի։ Մետի ոտխից էլի է, դախոլ խովել կույիրիս դասաց էշի ուրեկավ կետի դոլից ես թկենի թկենտաբուշավոս զանիանիս, չյենի մեգոբարի է։ Չյենի պրեսենտրի գիչ, չյենի միսի մեծևորդ։ Պրեսենտրի խովտա Հով խումրով դի ամիսատուս, շես ամիսատ մեկ ավիբուտ է, կյիրու է եղլ գաղթեր է ապսոլուտրած սերիոզ ուլիտ է, չէ մի պեխարիքնի մա վանոս գադացեմ է չուպերվել ասա։ Մագրա մերը դավինախերով, կոմիկոսո բիդան, զելենսկի Շեն մայնց միագենի պիրվել տելևիզի աս, խույմ դենի արե, մայնց մողթի պիրվել տելևիզի աս, պիրվել տելևիզի աս, մողթի կիպատոր, զելենցքի ստեպա զասա ինտերեսոյի խոյ միտորով, թոքշովու է պշի մայից ես իգրձնով բատոն շալվա, հո անու, այս մուտիմի ատ Սագանի, մագրան, մանոս պիկրով դի ադրի, եխլով պիկրովրով մետի ունացահոմց տես։ Մեն պիկրովա այուցիլ է բերի, միտորով ուգատած պոլիտիկը սոյոցը գամորչ է ուլի ումորից գզնովիտարիս, ես թետի պլիուսի է միսի։ Հոգատած Ամիտով մի իղոնադա թքորմա կոլեգամ ամերիկելմա կաչեչամ, այս է կաչեչամ, աչել է ուդա ձալիանդա, դա անախամ, ագորով ես ամանց թման աղդի է ուգտագրամ, իմ թմայասկոյ շարաղ մոյչն է, իսե թիրամ հած մե որը պրեզիդեն� Այպիտոր, մարդլայիս հետի խալխի կավդած շեկրեպինի, ռոմել իսա երտատ ջնոմար աղաց ավերց ամում մետ գինը, դա։ Մեծ ուերց ամում մետ գինը, ամիտոմ չեմի բիոգրապիս մանձզիլս է ուամրավի դազաբուլի վիտարևամ կորնի չխուպշի։ Պիտապրի գագեմ է չխուպշի։ Պիզիկուրը։ Եմի տոմրում էխլ էս խալքի էրտմանեց մուսիկալավով դազդեղ դեն ոզատից էլի։ Մրոգործքինը մողթ են էրթատ, խո։ Ամի տոմ գադամարջինը կակլիս մուրաբամ։ Հոգործքի պիրս գաղգեմ դեն չավուդև դիկ ագենց մուրովաս պիրշ։ Մարլա։ Կյույք է պետապրգագեմ թոմ, խումրով իգարեշը դա, ամա բերորիրամ գանի իտրարությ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  Իստորյայ գանս ժիսա։ Իթիր ավորդակ իտխոտ, այմ ագալիտատ, շիրած խոլբ է, աղացա գամոյիր չէվիտ խոլբ է, օպոնենտ է միսպիրած, աղացա խանդախան արի խոլբ է դասցինից,
რაღაცა ისეთს გააკეთებს, რომ აუ ავტომატურად რაღაცა ისეთი წამოქცდებათ, რომ დასცინით რა. ხო, ბევრის ნათლიად ფთვიან, კი. და თვითონ ის მონათხულებს აღიარებენ, რომ მათ ნათლიად, აი თქვათ კობა ხაბაზი გამარჯვებას უსურვებდა უფლისფაროებას უკრაინაში, როგორც ვიცი, ოფიციალურად ამაყობს, რომ ვარ მიცინათლე, იმიტომ რომ დავარქვი თავის დროზე ლუი დე ფიუნეს ის ფრანგიში. იმორ კარგად ეს მისკობას ახლა არ წენი ახლა ზოგ შეიძლება ეცხინა, მაგრამ ეს ახლა რაღაცა ცუდი და რამე სიძულვილის მომენტით კი არა, ну ასე გამოდის. შეგიძლიათ მიიღოთ ჩვენი გამაგრილებელი სასმელი. ერთ საინტერესო დეტალი მოვიძიეთ თქვენი ცხოვრებიდან, ბატონო შალვა და ეს ბევრი, მაგრამ ეს ძალიან საინტერესო დეტალია. ეს არის რომ მე როგორც მომივიდა ხმები თქვენ თქვენი ახალგაზრდობაში. დიახ. თქვენი მეზობელი იყო ბატონ ბიძინა ივანიშვილი. ეს არ არის მთლად ისეთი დაფარული ინფორმაცია, მე ადრესამდე ჯერმე ამაზე მივანიშნე, მაგრამ ხო, აი მე დეტალები მაინტერესებს, ანუ დეტალები მაინტერესებს. დეტალები რა, ჩაულებრივი ერთი ოთახი, ამ ერთ ოთახში ცხოვრობდა ოთხი მშიერი ბიძაშვილი. ხო. ზემო იმერეთიდან, აი პრასის საპრასიიდან. ერთ-ერთი იყო ეს ბიძინა, მოკლედ საერთო საცხოვრებელი იყო ეს მუშების. მე ესე იგი მე დაიწყო აი სადაც ოფიცია აქვს, ეხლა შანგრელა რო არის კაფე. ხო, აა იქ მთელი საერთო საცხოვრებელში ცხოვრობდნენ მეზობლები, ამათ მათ შორის ჩვენც იქ ცხოვრობდით, ეს კამოს ქარხნის საერთო საცხოვრებელი იყო, მე ორჯერ დავუწვა მეზობლებს ეს სახლი. რო იმ ადგილას აეშენებინა იქ რაღაცა, ეხლა ძალიან ზურფასი ფეშენშენობის აგება მიდის. შანგრილას თავზე დააკვირდი. იგი მახსოვს, ორჯერ დაუწვა ეს სახლი და გამოასახლა მეზობლები, ანუ ქვეყნის გადაწვა დაიწყო, აი საერთო საცხოვრებლის დაწვა. ხო, ნუ რა თქმა უნდა, ვიმეორებ ძალიან უჭირდა და ნუ ეხლა იქ ვინ ცხოვრობდა, არავინ არ იყო ეხლა მთლად ისე დალხენილი, მაგრამ ამან გამონახა გამოსავალი და დაიწყო ფრანგული დუხების გაყიდვა. ოღონდში გესხა საბჭოთა ტრაინუე ადეკალონი. ბატლა. ხო, ახლა საერთოდ მოიტანდა ფრანგული ფოტლები ქონდა. ფრანგულის ეცერა ხო. და იქ ქალბატონი იყო ერთი, ვისაც აყიდიებდა ამ დუხებს და იმას არ მიცა 25 მანეთი და ამ ქალბატონმა ჩემთან იჩილო, მე მაშინ პროკურატურაში მუშაობდი. ხო. ну мере შეუთვალე მეცმეთქი ამ ჩხეტიები იყო ძალიან კარგი წესერი ოჯახი ის 25 მანეთი სიცხვილი არ გაგამდიდრებს შენ და სამაგერო სახელს გაგიტახავს რომელიც არ გაგკმეთ გულჩვები ხო მერე გადავიდა ავეჯის გაყიდვაზე მერე გადავიდა ნარკოტიკებს გაყიდვა ზუბანში ნარკოტიკებს ხედიდა მართლა ეგა ის შობლებს მოვიდნენ შემთხვე დაგუყვა შვილები ნარკოტიკებს აყიდებს არ დავიჯერე იმიტომ რომ ვიფიქრე ის შობლებს რაღაცებს ხედიდნენ ეგუბანი საერთოდ ექსოლოგი და სულ ზოგ ჯინს ხედიდა ზოგირა ზოგირას და მერე დაემართა ნერვიული აშლილობა შფოთი. ხო, ესე იგი, ეს შფოთი მე იქ ფსიქიატრი ცხოვრობდა ადიკო ყიფიანი იქვე მეზობლად და ის მკურნალობდა. აი, სხვა ის როგორ ნუგეშინი ან ნუგეშინი. ხო და მე ეს კაცი ეს ადიკო დაუნიშნია მეზობლები მიყვებოდნენ იქ გადაიცვალა ერთი და დაგზალვაზე მივედი და კვდებოდნენ სიცილით. ეს ადიკო დაუნიშნია თხების ფერმის დირექტორად ავსტრალიაში. უყვიდია თხები ძურფას ბეწვიანი და უთქვა რომ აი აჯიკო ჩვენ ახლა გავამრავლებთ ამ თხებს და მილიონებს დავიმატებთ კიდე ხო არ უჯრა ბეწვი ეგეთი და ეს ფსიქიატრი კაც და გამხდარა რომ თხების უფროსი მე ჩამოუყვანია რომ გაიზარდნენ და მოძლიერდნენ საჩხერეში მაგრამ იქ ჰაერი ვერ აიტანეს და დახოცილა ყველა ხო და რა უქნია თუ ვიცით გაუპარსია მკვდარი თხები ზარალში რო არ წავიდოთ და ის ბეწვი ჩაუბარებია ბიძინა ხო და ეს რომ მომიყვნენ მეზობლებმა მე უთხარი აბა ბიჭო მკვდარი თხა გაპარსა კაცმა და საქართველოს არ გაპარსა რა გიყვი ხელმა სამეზობლო მიქცე როგაიერო ბიძინა ერეკის მოედანზე გეტყვიან ვის არის შემორჩენილი მკვდარი თხა გაპარსა და საქართველოს ой, дари тхэс гапарсо агар гамигия. Мулас, эсат ацарамис гауле. Эс ари цховэдзе галабоба да намцирэба цховэдзе. Мокуда мокуда даашуи сам сайкёши ма. Сакатрос. აი თეატრი შედარება იყო, აი გენიალური შედარება იყო. იცი რა, მაგალითად, აი მაგალითად ახლა ნუ დიდი ხანია პოლიტიკაში ხარ, რავი, ასე თავი მახსოვს. პოლიტიკაში ხარ და აი ეროვნული მოძრაობის ხალხთან თუ გაქვთ აი. კი, კი, ეროვნული მოძრაობის ხალხი პირადად ძალიან ბევრს ვიცნობდი, ნუ ვერ მოსერ ბატონ ზუადის და კოსტავაზის გაცნობა. დარჩენი პირველ პარლამენტში იყო ყველა აბსოლუტურად ზოგი კომიტეტის თავმჯდომარე, ზოგი პარტიის ლიდერი. შემოგვივარდა პარლამენტში პოლიცია. ეს პრეცედენტო შემთხვევაა, ყველაფერი აქ ხდება უცნაურ საქართველოში. მაშინდელი პოლიციის უფროსი ზეიკიც. აი ახლა კალბას რო უშვებს.
პოლიციაში იყო და პოლიცი უბრალოდ იყო ქალაქის. აფხაზე ჯოვი მაგან დაიწყო პირველი პროვოკაცია მაგან მოაწყო რუსეთს დაავლებით. ეხლა კალბას უშვებს, ლექსებს წერს ბიზნესზე. კი, რაღაცა მომისმენია. Ну, а საკუთრივი ჰორმონალური არეულობები ეთყობა, ხო? ხო. Да, ეგ შემოგვიარდა პარლამენტში და ნუ მოკლედ აი როგორ არის, ცაი პირდაპირ გაწევა და შევარდნაძე, ე ბიჭო, შეხوارაფერი, შევარდნაძე. ისევს იმას. ეგეთი ამბავი. ისიც იწევს, ხო და ნუ მოკლედ ფაქტურად ნუ მოხდა სახელმწიფო გადატრიალების ცდელობა და მე ახლა შევკრიბეს პოლიციის უფროსები, შევარდნაძე მითხრა, შეხვთიშალვა, აბა რა აზრიც არიან თბილისის პოლიციის უფროსები და ნუ ახლა მეგობრული ურთიერთობა მქონდა მათთან და ნუ გულახდილობის ვითარებაში წავიდა შეხვედრა და გამოვიდა ერთ-ერთი პოლიციის უფროსი და თქვა რომ აი ახლა ისეთი განცდიანი და ემოციურია ზეიგიძე რაც არ დავიჯერე რა თქმა უნდა რომ აუცილებლად თავს მოიკლებს ამაღამო სიამბულში გაქცეულა თავის აგენტთან და იქ იმალებოდა ბინაში ხო ხო ახლა პოლიტიკაში მოვლენები ისე ვითარდებოდა თანამ ქვეყანაში რომ გავიწყდება წინა მნიშვნელოვანი მოვლენები და მე გავიწყდა, მოვაიწყდა ეგ ყველაფერი და 6-5-6 თვის შემდეგ მოვიდა კაცი ჩემთან. მე ზეიგიძის ძმა ვარ, ქართში რო ისე ლაბარაკი მაგტოვით ლაბარაკობს. ხო, მე უთხარი, სადახარ, როგორ ხარ, დათუს არაფერი არის მის. შევარდნაძეს არ უნდა ხმები მუხრანელების. არ უნდა. მე უთხარი, შევარდნაძეს მუქთა ყველაფერი უნდა მუქთა კუბოში ჩატო. ხო და დაანებოს დათოს და ვიკენჭი აღრინოს და მუხრანელების ხმები გარანტირებული იქნება. თაფლავს. ხო, თაფლავს, ხო. ნუ აბა ავედი. მუხრანელები. რაღაც სხვა საქმე შევარდნაძესთან და მე უთხარი ბატონო დურე, ეგეთი ამბავია. ზეიგიძის ძმა მოვიდა და ნუ ამბობს რომ მუხრანელების ხმები გექნებათ არჩევნებში მოდიოდა მაშინ საპრეზიდენტო თუ მეცემა საშუალო მან კენჯი იყაროს მცხეთაში ხო და ეხლა მე დავამატე ჩემით რომ მუხრანი ამით ხმის მეთქი ქართლის რეგიონში და ზედმეტი ინტერესი და ზარ გაგლია ტრები და რაღაცგან და ეხლა მთელი სოფლები გადაგემტეროს ხო და აი შალვა ჯანდა მასმაგის თავი იყაროს ხო და აყრი ხო და იყარო კენჯი და გაერჩიეს დეპუტატად ეს ზეიგიძე ხო და დაფადიჟა მერე ნუ სამაღარიჩოთ მუხრანში ხო და იქ მიდის ახლა თამადათ ეს ძმა ისევ ჩვენ თავმოც მოვიდა პირველი და სუფრაზე ახლა ყველა ზის დეპუტატი ცხონებული გერმანი ფაცაცია ეს ძველი შემოადგენლობები და ყველა ერთმანეთს ვიცნობთ ბუნებრივია და ერთადერთი უცნობი კაცი ზის ერთადერთი უცნობი კაცი რომელიც არ ვიცით ვინ არის ცოტა უხერხულობაშიც ვართ ამის გამო ხო და ესაც ძალიან წყნარი და ესე მორიდებით იქცეოდა ერთსული გვა გადაგეგზელოს და ერთმანეთს გავიგოთ ვინა ეს კაცი ყველა გვადგეგზელა ამ თამადამ ყველა გვადგეგზელა და ბოლოს თქვა ბოლოს მე რადგან მის ჯერი ამ პატარა კაცის აიო კაცო რო დაიწყებენ ხოლმე აგენტიაო და ეს არისო და ის არისო აი კაცი აგენტი არ არისო ის პატარა კაცი აგენტი ყოფილა მის მისთანაც იმალებოდა ზეიგი და სადაც იქში წაიგითხა რომ დეპუტატობა კარგია და მილიონები ჯიშო იქ ბიბლიოთეკა ქონდა ამაზე ნუ მოკლედ წამოვდეგით ფეხს და ვადგეგზელეთ აგენტები და მათი დამსახურება სახელმწიფოს წინაშე მათი კაცობა და ზნეობა და ნუ მოკლედ ყველაფერი და ყველაფერი ამ აგენტებთან ახლა დღევანდელი აგენტი რეზიდენტურა ძირითადად არის პოლიტიკური ხო ანუ აინტერესებს მეზობელი ვისაძლევს ხმას რო ჩაუშვან უშრობაში სუსტში ხო ხო ეს მეზობელი დააწერო ახლა ეგრე ახლა მაშინდელი აგენტურა კომუნისტების დროს ამ კრიმინალისტის ნამდვილად იბრძოდა და მოგეხსენებათ ახლა იქ თუ ეგენი არ იმუშავებდნენ, ახლა შელოხომის გამომძებლები არ ყავს და ესე საქმე ძნელად იხსნება. თუ ცხელყვალზე არ აიყვანა განსაკუთრებით კვლელობა, ძარცვა და ყაჩაღობა და რაღაცა. დამიძახა გენერალურმა პროკურორმა, გენერალურ პროკურატურაში ვიყავი მაშინ და მითხრა რომ იქო ვიღაცა ყოფილიო, ჩოხატაურიშიო, დარეხვილიო, პოლიციის უფროსი და მთელი აგენტურა გაუშიფრიაო. საქმეები აღარ იხსნება, ჩადი გარკვე რა ხდება. ყველა მიჩის ვინ ვინ არის, ხო? ხო და ეხლა ხო. ხო და ეხლა განცვიფრებული ვარ, როგორ შეიძლება ეხლა машин фейсбуки არისო არც ადან კლასინკები არისო არც ეს ასე თუ ის ოპოზიციური ტელევიზიები არსებობდა იმ ბარათს არავინ გამოგატანდა გარე და როგორ შეიძლება რომ გაშიფრო ამ თელე აგენტურა რაიონის თასემე თურმე ამ აგენტებს ისე გაუშიფრია სოფელში აღარ გადიან ბიჟოს და აღარ ბლატავს არა და იყო ხო და ჩავედინ ჩოხატაურში იქ პროკურორი იყო ძალიან კულტურული პიროვნება გვარჯალაძე ლადო და მე უთხარი გადავიდეთ მეთქი აბა იმ შენ პოლიციის უფროსთან რა გააკეთე ამისთან სასაულო დააშთა საბჭოთა კავშირში ჯოღატაურში
Aro me ver gadmoule, imitor magas qavs avizaglio da kabinetchi imstanetod aris. Khouchi. Kho, esots saotsroba iqo, chemtus kha politsuprosi isedats zaglebs ezaxten magoda, khla me ore zagli nagdi gverze. Kho, gadavedi, nu da. Ay khori natkom zagle patrons gavsudo, martla ore ertneri tipi damkhdo, und erti zagle me ore politsupro. Gamokhedvats ertiani pozo gverze uzis avcharga, kai germanule. Khoda მე უთხარი აბა რა მოხდა როგორ მოახერხე ამ აგენტის გაშიფრა ეს იგი თურმე რა უქნია კვირა დღეს როდესაც მთელი ჩოხატაური ბაზრობაზია ჩამოსული მოაწყო აგენტების რაიონული კონფერენცია შეკრება ყველას გამოიძახა და მოწინავე აგენტები დააჯილდოვა ვიპელებით და ყველა მიცოდა იმ ბაზრობა დღის შემდეგ ვინ იყო აგენტი და ჩამჯდა მაგარი მოვი მაგარი Samsung'un bir rol dimandaşıyla. Anguli ciblaze yok aslında. Anguli ciblaze yok aslında. Sıfat çözmeleri çöpten yok. Partiye hiç sonu bulundu da. Kazan sürün ekle uke çekildi. Bamiz mi okula? Ahkela partiye. Ahkela agentura tu. Gashi prez. Pirmelat muakhetra sapçotan imperiz sistema. Kaçma egeti. Ambavit. Ben bugün dğem derer. Agdenliyim çok da uruşu agentura. Ama ta zarak dip. Burma çekildi. Eçira unak it. Ძალიან გიყვართ ასტრონომია, როგორც ვიცი. ასტრონომია მიყვარს, კი, აი ასტროლოგიას არ ვენდობ მაინც და მაინც. რატო? ალბათ რო არ გამოსულიყავი ამ თქვათ ამ პროფესიის და ეს გზა არ გამეულო, ასტრონომი ვიქნებოდი და ვიმუშავებდი არამიწიერი ცივილიზაციების პრობლემატიკაზე, რომელიც ძალიან საინტერესოა თავისთავად. ხო. ხო და აი ასტროლოგია არ მჯერა, მაინც და მაინც ვარსკვლავებით ვაკეთებ მე გამოთვლას და ერთი ცნობილი ასტროლოგია საქართველოსში გვარს არ დავასახელებ ერთმა დიდხანს აცოცხლოს და 2003-ში რეიტინგის პიკი გვაქვს მოკლედ ყველა ელოდება ჩვენს ხელისუფლებაში მოსვლას და საერთოდ რა არის ეს არჩევნების წინ ხდება აი ქართული ხასიათის გაშიფრა სასწაულად თითქმის ყველას უნდა დებუტატო ხო ნუ შეიძლება ოჯახიდანაც კი გაგაგდო ამის გამო ყველას, ყველას, დის, პატარას, გენიოს, არაგენიოს, სულელს, ტუტუც, იმას რა ქვია, ბებერს, რა ვიცი, დაუბადებელს. ყველას უნდა. ხო და ეს ერთ-ერთი ასტროლოგია, ძალიან პატივცემული და ცნობილი და. ცნობილი ხა ხო ვიცით ერთს. კი. ხო არ გვარს ვერ დავასახელებ. ჩვენ გადვე. კონგურობის დაჟომარი ზარმოსკი. ხო და დაწერა იმისთანა პროგნოზი, არა ისედაც რეიტინგი დიდი ქონდა და მართლაც 68%-ზე ვიყავით ასული და მთელი სოფლიო ელოდებოდა ჩვენს მოსვლას. და დაწერა გაზეთში პროგნოზი, რომ აი ეხლა ორიონის თანავარსკვლავედი უახლოვდება სატურნს და ის ძალიან მალე გადაკვეთს ბეტელჰეიზეს, რაც ნიშნავს იმას, რომ ლებორისტული პარტია მოუმრავლესობით და გაიმარჯვებს. ესე დაწერა. კი, პირდაპირ. რა თქმა უნდა, ამან ჟურნალისტების მაგორი რეაქცია გამოიწვია ჩვენში. ისედაც რეიტინგი კარგი იყო, მაგრამ ახლა ამისგან თლად და სიამონება განცდა მივიღეთ, სიამონები ძალიან დიდი და გაიარა რამდენიმე დღემ და მირეკავს ერთ-ერთი ჩვენი ჩემი და თქვენი საერთო ნაცნობი და მეგობარი და ძალიან კაი პიროვნება და მეუბნება, რომ ამ ასტროლოგს უნდა ჩემთან შეხვედრა. რა თქმა უნდა, სიხარული დავთანხმდი ამ ხელს დასკვნა დაწერა და. რა ვეკოდო? ჟურნალისტმა დაგიარა. ხო, ჟურნალისტის მონგროელი დასკვნა, ხო. ხო. Ну, მოვიდა. დავჯექით ვისაუბრეთ. იქი თურზე, აქე თურზე, თავისი ბიოგრაფია მომიყვა, განმიცხადა, რომ ის სამი დღე მკვდარი იყო და მერე გაცოცხლდა. რამაც აღფრთოვნება გამოიწვია, იმიტომ რომ იესო ქრისტეს შემდეგ ახალ სწავლია ასეთი, რომელიც მოკვდა და მერე გაცოცხლდა. ხო. და თან ჩემთან ზის, როგორი ამბავი. ხო და მე პირდაპირ მითხრა რომ სია უნდა დეპუტატობა უნდა. ვა! ო უკვე მიხვდის დასკვნა რა თქმა უნდა. იცი რომ იგებდა იცი და ერთი ჩასმა უნდა სიაში. სია უშო უნდა ჩასმა გაცდა. ნუ მე დელიკატურად აუხსენდი რომ სიაში ჩასმა სჭირდება გარკვეული წინა ფაქტორები. ვარსკვლავთა შესაბამისი განლაგებაც. ხო და ამიტომ ამჯერად ეს არ გამოვა, მაგრამ მომავალში მზად ვარ. ეხლა ხო ძახ ახლა მაინც ქართული დიპლომატია. არ გიყვარს რომ ადამიანს გლუ ვატკინოთ ძალიან, მithumetas თუ რამე ოცნება აქვს. მეორე დღეს იმავე გაზეთში ქვეყნდება ასტროლოგის დასკვნა. ახლა
ომის ღმერთი პლანეტა მარსი უახლოვდება ჩრდილოეთის პოლარულ ვარსკვლავს და ძალიან მალე მოხდება გადაკვეთა ტიტანის და ენცელადის სატურნთან და ანდრომედას გალაქტიკა ასევე ძალიან რისხენად იყურება, რაც ნიშნავს იმას, რომ ლევროსულ პარტია სასტიკად წააგებს. მართლა არ გამართლა ეს მეორე. ჩამეწერე რამიდოდ. ჩემ თავის ტერმინოლოგია. ჩაწერე რა, ჩაწერე კაცო. აუ ეს ძალიან მაგარია პრინციპებს რა უთხარი, აბა. იცი რა უნდა გითხოთ, ახლა ნუ არაჩვეული იუმორის ხნობა გაკეთდა, მაინტერესებს აი აი ცხარე იუმორისტული მოგონება თუ გაქვთ ისეთი, აი ადრე რომ მთელი ცხოვრება იუმორში არ ვარ. ადრე რომ წარე იყო და ახლა რომ თკვილად გახსენე. სადღეგრძელოდ არსებობს ესეთი თკვილი მოგონებები. ხო, თკვილი მოგონებები სადღეგრძელო, კი. წარე ერთ-ერთი ასეთი სიტუაცია მახსოვს. ბახმაროზე ვიყავით და იქ ჩემი ერთ-ერთი პროფესორის პროფესორმა წამოიყვანა თავის სიდედრი. იმიტომ რომ ამ სიდედრს ჰქონდა ასთმა. და ბახმარო ნუ ამათვის ზედგამოჭრილია და ძალიან უყვარდა ეს სიდედრი და მართლა იშვიათი სიდედრობა ჰქონდათ. ხო და ეხლა ამას სულ ეშინია რომ არ დაემართოს ასთმის შეტევა მის სიდედრს და არ ჩააგდეს ხელში. ახლომახლო ექიმი არ არის, სანამ ეხლა ჩახვალ დაბლა იქ დასახლებულ პუნქტში, იმას ხუთჯერ ამოხდება სული. და მოუვიდა ერთ ღამეს ეს შეტევა. შეტევა მოუვიდა, ნუ შოკში ვართ ყველა აბსოლუტურად, რა გავაკეთოთ არ ვიცით და ბოლოს რო ამოვდიოდით გზაზე დავინახე, ფერმები იყო დაბლა. ფერმები, ხო და ბოლოს უთხარი, რომ ფსიქოლოგიურად ადამიანი ხან კვდება, ხან იბადება, ხან გამოვა სიტუაციიდან და უთხრათ, რომ ექიმი მოუყვანეთ თვითონ და ფერმიდან ვინმეს ამოიყვანეთ. კარგიო, კარგიო, აბა თუ რაღაცასო ექნებო ეს, ამან მაინც გაამართლოს, წამალი არ არის, არაფერი არ არის, ახლომახლო. ჩავედი ამ ფერმაში, იქ ფერმის გამგე იყო, მეუთხე ეგეთ სიტუაცია ეგება, ვეტექიმით უკავთ, ის მაინც გამოგვაყოლოს. ხო და ის მაინც პროფესიული იმაზე მოისმენს და ნუ ის ქალიც დამშვიდდება. კიო, კიო, აგერ ძინავს ახლა გააღვიძა ახალი ნაკეფარი იყო ეს ვეტექიმი. ხო და წავიყვანე და ნუ მოკლედ გზაში მოამზადე, ინსტრუქტაჟი გაუკეთე, მეუთხარი რომ არ შეგატყოს რო ის ახარ ეს თეთრ ხალათი წამოაღებინე, მაგათაც ჰქონია თეთრ ხალათები. ხო და ნუ შეხვდა მივიყვანეთ ამ ქალთან, უთხრა რომ მე ექიმი ვარ, მთავარია რომ თქვენ დამშვიდდეთ, პულსი გაუსინჯა იქ შუბზე ხელი დაადო. ხო და ის რა ქვია, არიგებს ამ თანს სიძეს, რომ ეხლა ესე იგი მიხედეთ ფეხები ჩაადგმევინეთ, იქ რაღაცა მასაჟი გაუკეთეთ, იქ რაღაცა პიტრინს ნაყენი დაალევინეთ და თუ არ გამომჯობინდა დაკალით. ეს კალი გამომჯობინდა კი არა, სულ დედა გვაგია. დაჩვენ ხოლმე ფლოგის პატრონთან რომ მივიდოდო და ეთქოდა რომ ეხლა ეს გავუკეთე, თუ არ გული დაკალი, აღარ არ მოკლა ისე დაუკრა. და ნამტრალები იყო არზე, თუ არ გამოჯობი და დაკალი თვაში. აუ აუ ზარ მაგრამ გაგშიბრა ხუთი მეტეკივი გახდა მე კარგად ეს ხალი და აღარ გამხდარ ზან არ წამოვიდა ცუდად მე იმ შემდეგ. ბოლოსკენ მაინც აი რა პროგნოზები გაქვთ? ეს მაინც სერიოზულად რო ვთქვა, ეხლა მე არის ხოლმე თემები. ასტროლოგიის გარეშე? ასტროლოგიის გარეშე, რომ აი რა გვეშველება, აი კითხვა არის ხო, გვეშველება რამე. აი ანეკდოტი იცით, ანეკდოტი ერთი ასეთი, დეპუტატობის კანდიდატი მივიდა. დეპუტატობის კანდიდატი და უბნება ეხლა იქ ამომრჩევლებს, რომ აი მე რო ამირჩევთ, ამას გაიკეთებთ, იმას გაიკეთებთ, ავაშენებ, დავაგებ, დაგასახლებთ, გაგათხოვებ, დაგაქორწილებ, ნუ ყველაფერი როგორც იცია. უფასო ფული გექნებათ, 150 ფაბრიკა, ქარხანა, ის რა ქვია, განახევრებული კრედიტები, ის განახევრებული გადასახადები და რა თქმა უნდა ეხლა მათ არის ჯერათ. ხო. და ერთი ამოიხუნეშებს და ეტყვის, რომ გვეშველება რამეო. კაცო, მე ამირჩიეთ, მე მეშველება და თქვენ რა გიგიტე? რა გიგიდა ის გიქრია? აი, ქართული პოლიტიკური სამწუხარო სპექტრის შიდა ქვეცნობიერი პოზიცია იმის თაობაზე, გვეშველება რამე თუ არ გვეშველება. აქედან გამომდინარე, მე მოუწოდებ ჩემს კოლეგებს პარლამენტში შეპარულებს, ხო, ოპოზიციიდან, რითაც გადაარჩინეს ეს წლები აღნიშნული ოლიგარქიული რეჟიმი,
გამოვიდნენ პარლამენტიდან და მე რეშოლება მათაც ამ ხელისუფლებასაც დაასტავრა ქვეყანას. Ну, да, ведь კი ბატონო, ნეტა ესე იყოს და მართლა მართლა ცოტა წინ წავიდეთ, თორე რაღაცა ეს ერთ ერთ ადგილას სიარული უკვე ძალიან დაბლელი, იმიტომ რომ მართლა რთულია. მე მგონი ერთ ადგილას სიარული კიდევ შეღავათ იქნებოდა, უკან უკან ვარ მივდიოდეთ. კი ბატონო, არ მივდიოდეთ. ამიტომ წინ წასულა ეს ჩვენი ისტორიული ხვედრია და უცებლად დავიძრობთ წინ. ერთი კარგი ამბავი მინდა კიდევ მოყვი, არ მინდა გამომრჩეს, ეს არ მომიყოლია. არსად ვიწრო წრეშიც კი. ეხლა ხო არის ხმები გავრცელებული, რომ აი ნათელაშვილი ოპოზიციაში, იმიტომ რომ ფულს აკეთებს. ხო, ნუ არის. და არავინ არ სვავს იმ კითხვას, რომ მთავრობაში კეთდება ფული. ხო, ეს რომ დომოდა მთავრობაში, მე გავამაგდებდა მთავრობიდან. ბატონო. ხო? ეხლა დოცნებაში იქნებოდა. ხო, ეხლა ჩემი ყმა გაჩერდეს და ნებისმიერი მართველი ყველაზე საუკეთესო პირობები შემიქმნა ნებისმიერ მთავრობაში, ხო? ხო და შესაბამისად საქართველოს არ არსებობს პრეცედენტი რომ მოვიდეს და ვინმე დაგაფინანსოს ბიზნესიდან. ხო, ეგ არის, კი ბატონო. ეგეთი რამე არის ყოველად გამორიცხული თუ არ ხარ ხელისუფლებაში და ხელისუფლებაში თუ ხარ რაღაცნაირად დაფინანსებული. Ну, а ხო, რა. თუ ძაღორი არ ხარ, მაგრამ ამათ ეგაც არ ყოფენ ხელისუფლება და იმ დაფინანსებას სალკე იღებენ. ხო და ეხლა ეს იმიტომ გავაკეთე შესავალი რომ მომივიდა ამბავი, გამოჩნდა ვიღაც რომელიც ახლა ცენტრალურ ოფისს არა, მაგრამ ერთ-ერთ რაიონულ ოფისს დასავლეთ საქართველოში აფინანსებს. ო. ხო. 10 წლისიანდელი ამბავია. ბინა მისა, ოფისი დაუთმო, თავისი ყველაფერი, ახლა ვეკითხები ყველას, რომ რა ბიზნესი აქვს ამისთანა, სად არის? და არ მეუბნებიან არაფერს. არ ვიცით, არ ვიცით, არ ვიცით. შავთვალე რომ ეს არის რაღაცა სტრატეგიული ბიზნესი და სახელმწიფო საიდუმლოების შემცველი და ამიტომ ზედმეტი კითხვები ამაზე აღარ უნდა დავსვა. და ძალიან მაინტერესებს ამ კაცის გაცნობაც, ბუნებრივია, ჩავდივარ ამ რაიონში. იქ წყალდუბოსთან ახლოს ეს კაცი ხვდება თავისი კორტეჟით. ვა. ნათესავებით, რა ვიცი, თანამშრომლებით, საზმაკაცოთი, ნუ ჩვენ პარტიაც იქაი, რა თქმა უნდა. მანქანა მიმიძღვის წინ, სადაც ჩემი სურათებია გამოკრული. მე ამ მანქანას უკან მივყვები და სადღაც მგონი კინტრიჩთან გავჩერდი თუ სადღაც მიტინგი ქონდა და პატარა წუთშესვენებისათვის რო სული მომეთქვა და აი ხო არის შემთხვევა რომ ხანდახან წარმოიდგენ საკუთარ დაკრძალვას. ხო და უცბად ეს აზრი ამეკუია და რადგან წირო გავხედი ამ მანქანაზე ჩემი სურათი იყო გაკრული. მე ჩვენ თავს გავუბრაზდი რა დრო დეპრესიაში არჩევნებისა და ძალაუფლებაში მოსვლის წინ. ხო. რა დრო დეპრესია ძალაუფლებაში მოსვლის წინ. და ჩამოვედი, ჩამოვედი მანქანიდან, იქ იდგა ეს კაციც, თვითონ ეს კაცი. ხო და რაღაცა საუბრობდა, ორმა მოტოციკლმა გაირბინა, აი აი ხლა რო გაუშვეს ამერიკელებმა მთვარეზე ის არტემი და რაკეტა, იმაზე სწრაფად. ხო, ხო. ხო და ამან გახედა იმედიანად. ხო, ესენი ჩემი კლიენტები გახდებიანო, ჩაილაპარაკა. და მე მივხვდი რომ ეს დამკრცელავი ნიუროს უკროზე ყოფილა. და ის მანქანა სადაც ჩემი სურათები იყო გაკრული, აი დაგზავნეს ნიუროს დაყავს. მე წარავდგის, რატო გვაფინანსებს? საიდან გამოიჭრა, რატო არ იჩინა? რის უნდა იქნება? ზოგი დამკრცელავი ნიუროს უკროს. მონებული აღარ არის ცოცხალი ახლა და ანუ ამ ეგრეთ წოდებულ კატაფალკაზე იყო ეს თქვენი სურათი. კატაფალკაზე ვიყავ გაკრული, ხო? იმიტომ წარმომიდგა ის ჩემი დაგზავნა, რის გამოც ჩემ თავს ვეჭხუბე, რომ დეპრესია მაქვს, თუნდაც დეპრესია კიდე რეალობა. რეალურად მიყავ ხარ, ხო? ეს კორტი ძალი ამბები. კი, რეპეტიცია იყო, ანუ რეპეტიცია. აი ძალიან მაგარი იყო ბატონო შალძა. ღირდა ლოდინათ ბატონო შალო 4 წელია გელოდებით გადაცემაში. მე ამდენს აღარ გავლოდინებს. ხო, ნუ ჯამთელობას გისურვებთ დაწყონაზე მთავარი ამ ისტორიის შემდეგ ისე მოყევით რომ მინდა დიდხანს. ეგ ნიშნავს რომ ეგრძელი ვიქნები. კი ბატონო. კი ბატონო. წარმატებებს გისურვებთ. წარმატებები მინდა მოგილოცოთ ჩემო ძვირფასებო შობა ახალი წელიწადი. გაფრწინება, განვითარება, პროგრესი, გამრავლება, სიხარული, სიცოცხლე. დაგბედებოდეთ თქვენს, თქვენ შთამომავლობას, ჩვენი საქართველო აუცილებლად გაიმარჯოს. იმიტომ რომ ღმერთ სურს ას. რა თქმა უნდა. ძალიან დიდი მადლობა ბატონ შალვა ნათელაშვილი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი. მადლობა ბატონ შალვა.